ხობის მუნიციპალიტეტის სოფელ პატარა ფოთის მკვიდრი რუხაია ამტკიცებს, რომ მის ცხრა თვის შვილს ფოთის საავადმყოფოში სახელმწიფო პროგრამით გათვალისწინებული უფასო სამედიცინო დახმარება არ გაუწიეს. მას საავადმყოფოში თითოეულ ვიზიტზე 40 ლარის გადახდა მოსთხოვეს. ფოთის საავადმყოფო სადაზღვევო კომპანია ალდაგი BCI-ის მფლობელობაშია, როგორც კომპანიის საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი მაიკო ივჩენკო ამბობს, სამედიცინო მომსახურების გაწევის დროს ბავშვის მშობლებმა კანონით დადგენილი პროცედურებით თავად არისარგებლეს. ბავშვი გამიხდა აგერ 3-4 დღე არის ცუდად. სიცხეები მისცა შეერ, მერე ღებინება აუარდა, პანოსიც დაემართა და მივიყვანე ექიმთან, დაუნიშნა წამლები რაღაცა, მაგრამ შედეგი არაფერი არ შეიქმნა. ერთ დღეს 40, მეორე დღეს 40 ლარი, კიდე რო დაჭირებოდა, კიდე უნდა გადამეხადა. ღამით რო დაწვევი, 80 ლარი უნდა. 1 ივლისს ფოთის საავადმყოფოში 17 საათზე გასტროენტერიტის და დიარეის ჩვენები შემოიყვანეს ნიკოლოს მაღნარაძე. გაჩება ჩვენთან საავადმყოფოში საათნახევრის მანძილზე 18 საათზე და 30 მინუტზე გაეწერა. ეს იყო ამბულატორიული მიღება, ანუ ჩაუტარდა ასე ვთქვათ გადასვლა.